მოტრიალდა კადრებზეც იქნება გადაღებული, იმიტომ რომ მიიღებდა იქ ტელევიზიები. შემოტრიალდა და პირდაპირ დამარცხა. არაფერს არ ეუბნებოდით ერთმანეთს, ბიჭებს ვაშველებდი, ცოცხოლი რო იყო, რომ გაიწიეთ გვერდზე, შემობრუნდა მომკიდა ხელი და დამარცხა. ანუ ლოგიკას მიყვებით, გავშალოთ ბევრი ხდება, ესე მოგივიდა. ლოგიკას ბევრი ხდება, კი, ალბათ ეგ არის ლოგიკა. მე ხლა ეს სიტყვა შემოთავა მაინც ხარ მიგიტანებია მისთვის. აი რომ მოვიდა მისი გაღიზიანება, თქვენი გაღიზიანება ხო არ გამოიწვია მისთვის. მე გვერდიდან მივერი სულ არ დაუნახევარ. მე ბატონიკა ამბობდა რომ მას უკნიდან დაარტყეს და ამის შემდეგ დაიწყო ეს დაპირისპირება. არავითარი უკნიდან არის კადრები გადაღებული და ნახეთ იქ ნორმალურად რომ მე მივიდივარ გვერდიდან ვაშველებ და ბრუნდება და მარტყავს ხელს ახლა მაგას რა ეგონა ვარტყავდი თუ არ ვარტყავდი ეგ თვითონ კითხეთ. ეს ყველაფერი გამოიწვია აი ამან, აი თქვენი თქვენი არასწორ ტელევიზია, რომელიც ისეთ ინფორმაციებს აცხადებს ტელევიზორში, რომელიც არის ცრუ. თქვენი ბრალი ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ხალხი